საქალაქო სასამართლომ კი კახი კალაძეს 17 მილიონის ჯარიმა დააკისრა. მოსამართლემ სრულად დააკმაყოფილა აუდიტის სამსახურის მოთხოვნა კალაძის უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღებისა და დაჯარიმების შესახებ. მოგელაძის უწყება ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს ორი დღის წინ მოსთხოვა პირადი ანგარიშებიდან გატანილი თანხების დაბრუნება. დღეს კი კალაძეს უკვე ამ თანხის 5 მაგი ოდენობით აჯარიმებენ. კახი კალაძის ადვოკატი სასამართლო გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს არასამთავრობო სექტორი, კალაძის მიმართ სანქციებს კანონის ჩარჩოებიდან გასვლას და უპრეცედენტო დარღვევას უწოდებს. Kahi Kaladze 16 მილიონს 954.000 ლარით დააჯარიმეს. Მიზეზი პირადი საბანკო ანგარიშიდან თანხის გატანა. Საქალაქო სასამართლოს კალაძის უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღებისა და ანგარიშიდან გატანილი თანხის 5 მაგი ოდენობით დაჯარიმების მოთხოვნით სახელმწიფო აუდიტი სამსახურმა დღეს მიმართა. საქმის განხილვა დღესვე დაინიშნა და განაჩენიც უკვე გამოტანილია. სასამართლომ აუდიტი სამსახურის მოთხოვნა სრულად დააკმაყოფილა. Არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც მიუთითებს, რომ კახა კალაძემ შემოწირულობა განახორციელა ქართული ოცნების სასარგებლოდ, მაგრამ უკანონო შემოწირულობის განხორციელების გამო მას ჯარიმად დაეკისრა 17 მილიონი. მას სრულად უკანონოდ გამოიტანეს განაჩენი მასთან დაკავშირებით, რომ დამაჯარიმეს 17 მილიონი ლარი. ეს ყველაფერი არის მიზანმიმართული. ღიად ვაცხადებ ამას, არის პოლიტიკური დევნა. აუდიტის სამსახურის მიმართ სასამართლოს ლოიალურობაზე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც საუბრობენ. მათი განცხადებით ეს ბოლო დროის სტატისტიკიდანაც ჩანს. არ არსებობს თუნდაც ერთი საქმე სასამართლოში, რომელიც არ დაკმაყოფილდა კონტროლის პალატის მოთხოვნა ოპოზიციის წარმომადგენლების ან დაყადაღების ან კვანტიფონების ჩამოთვლის და ასე შემდეგ. ერთი საქმეც კი არ არსებობს, რაც თავისთავად მიუთითებს იმაზე, რომ ძალიან არათანაბარი არის პირობები. კახი კალაძის დაჯარიმების ფაქტს არასამთავრობო ორგანიზაციებიც გამოეხმაურნენ. კამპანია „ეს შენგეხებამ“ სპეციალური მიმართვა გაავრცელა, სადაც ხელისუფლების მიერ ქართული ოცნების განსაკუთრებულ შევიწროებასა და კალაძის მიმართ განხორციელებული სანქციების უკანონობაზეა საუბარი. კამპანიის წევრები რეაგირებას საერთაშორისო ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს თხოვენ. ის როგორც მოიქცა სახელმწიფო აუდიტის სამსახური და რაც დაამტკიცა სასამართლომ, არანაირად არ ჩდება კანონის მოთხოვნებში. ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფოს შეუძლია ნებისმიერ პირთან მივიდეს და თვითონ კი არ დაამტკიცოს, რომ ჩაიდინა დანაშაული, ამიტომ მისგან მოითხოვოს იმის მტკიცება, რომ არ ჩაუდენია პირს დანაშაული, რაც არის წარმოუდგენელი. კახი კალაძის საქმეზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ აუდიტის სამსახურში. განმარტავენ, რომ საკითხი უკვე სასამართლოს პრეროგატივაა.